რუსეთის საპატრიარქო საქართველოს კანონიკური ეკლესიის მთლიანობას აღიარებს განცხადება საპატრიარქოს წარმომადგენელმა სპეციალურ პრესკონფერენციაზე გააკეთა. მეუფე ილარიონის თქმით, რუსეთის საპატრიარქო სამხრეთ ოსეთისა და აფხაზეთის ეკლესიებს საქართველოს მართლმადიდებლური ეკლესიის ნაწილებად განიხილავს. თუმცა იქვე მიანიშნებს, რომ დაცული უნდა იყოს ყველა იმ სასულიერო პირის ინტერესები, რომლებიც სეპარატისტულ რეგიონებში მოღვაწეობენ. მეუფე ილარიონის განმარტებით, ამ თემაზე რუსეთისა და საქართველოს საპატრიარქოებს შორის მოლაპარაკება წელსაც გაგრძელდება. განცხადება საპატრიარქოში საქართველოში რუსეთის პატრიარქის სავარაუდო ვიზიტზეც გაკეთდა. მეუფე ილარიონის თქმით, პატრიარქი კირილი საქართველოში შესაძლოა იერუსალიმში სტუმრობის შემდეგ წლის ბოლოს ჩამოვიდეს, თუმცა ზუსტი თარიღი ჯერ არ სახება. Продолжится диалог с грузинским патриархатом. Ჩვენ გავაგრძელებთ დიალოგს საქართველოს საპატრიარქოსთან. ოფიციალური ვიზიტი რუსეთის პატრიარქისა საქართველოში შედგება მაშინ, როდესაც ამის დრო მოვა. 2010 წელს კი გაგრძელდება სასულიერო დელეგაციების ვიზიტები. მაგალითად, იანვრის ბოლოსთვის მე ვგეგმავ საქართველოში ჩასვლას, რათა მოლაპარაკებები ვაწარმოო ქართულ ეკლესიასთან არსებულ პრობლემებზე. მონაწილეობას მივიღებ საქართველოს პატრიარქთან ერთად წირვა-ლოცვის ჩატარებაში და ქართულ სასულიერო პირებთან ერთად აღნიშნავ წმინდა ნინოს დღესასწაულს. რაც შეეხება სამხრეთ ოსეთსა და აფხაზეთს, რუსეთის საპატრიარქომ არაერთგზის დააფიქსირა საკუთარი პოზიცია, რომელიც არ შეცვლილა. ჩვენ ვაღიარებთ ქართული ეკლესიის კანონიკურ მთლიანობას და ვთვლით აფხაზეთსა და სამხრეთ ოსეთის ეკლესიებს საქართველოს შემადგენლობაში. თუმცა ფიქრობ, საქართველოსა და რუსეთის ეკლესიებს შორის ამ მტკივნეულ საკითხთან დაკავშირებით კომპრომისის მიღწევის მიზნით მოლაპარაკება უნდა გაგრძელდეს.